საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროგრამის ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეები, რომელთაც საბაზო საფეხური წარმატებით დაასრულეს პორტაბელური კომპიუტერით დააჯილდოვეს. 40 წარმატებულ მოსწავლეს კომპიუტერები საზეიმო ვითარებაში მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა, საქართველოს პარლამენტის წევრმა გოგი მეშველიანმა და რესურსცენტრის ხელმძღვანელმა ია სვანიძემ გადასცეს. პროგრამა ჩემი პირველი კომპიუტერის მიზანია მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლება. პროგრამა ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საჩუქრები ლეპტოპები გადავეცით საბაზო საფეხურის კურსდამთავრებულ 40 მოსწავლეს, ამ წარჩინებულ ახალგაზრდებს მინდა რომ უსურო წარმატებები, თითოეულ პედაგოგს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ გაწეული შრომისათვის და ღვაწლისათვის და რომ არა ისინი ჩვენი მოსწავლეები ესეთი წარმატებულები ვერ იქნებოდა. ძალიან სასიამოვნო განცდა, როცა ამდენ წარმატებულ ბავშვს, რომელიც გამორჩეულია თავისი აკადემიური მოსწრებით, გადაეცემა კომპიუტერები და მე მინდა თითოეულ ამ ბავშვს, მათ მასწავლებლებს, რესურსცენტრს და ყველა იმ ადამიანს, ვინც მათ აღზრდა და განვითარებაში მონაწილეობას იღებს, გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა. მოსწავლეთა წახალისების პროგრამის ფარგლებში ყოველწლიურად ხდება ხოლმე წარჩინებული მოსწავლეების დაჯილდოება. ეს არიან ის მოსწავლეები, რომელთა საბაზო საფეხურის ქულა არის 10 დამგვალების გარეშე. მინდა მიულოცო ჩვენ თითოეულ მოსწავლეს, თითოეულ სკოლას, დასრულდათ სასკოლო საზოგადოება, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენი მოსწავლეების წარმატება. ძალიან ბედნიერი ვარ, ამ გარემოში რომ გადმომეცა კომპიუტერი და ძალიან მხიარული რომ აი ასე შთამბეჭდავად და ბედნიერად მივდივარ ამ გარემოდან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს უტკბილეს მასწავლებლებს და დირექტორს. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მერის წარმომადგენლებს და აქ მდგომ ხალხს.